ურბანული მეურნეობა. ურბანული მეურნეობა წარმოადგენს ურბანულ გარემოში სასოფლის მეურნეობის წარმოების პრაქტიკას. ურბანულ მეურნეობას აქვს ხანძლივი ისტორია. ჯერ კიდევ ძველ მესოპოტამიაში ქალაქის მაცხოვრებლები მიწის ნაკვეთს გამოყოფდნენ სასოფლო სამეურნეო საქმიანობისთვის. უკანასკნელ წლებში ურბანული მეურნეობა აქტუალური თემა გახდა, რაც ქალაქების მკვეთრ ზრდას უკავშირდება. დღეისათვის მსოფლიოში 800 მილიონზე მეტი ადამიანი მისდევს ურბანულ სოფლის მეურნეობას. ურბანული მეურნეობის განვითარების შესაძლებლობა არსებობს ძველ მიტოვებულ ფუნქციადაკარგულ ფართობებზე. გარდა ამისა, დღეისათვის შენდება მეტი შენობა ინფრასტრუქტურით, რომელიც საჭიროა სახურავზე ბაღების მოწყობის მხარდასაჭერად, ხოლო ვერტიკალურ მეურნეობას შეუძლია არსებული ურბანული სივრცეები სოფლის მეურნეობის წარმოების ცენტრებად გარდაქმნას. 2020 წლის სექტემბერში FAO-მ გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციამ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის 75 სესიაზე წამოიწყო მწვანე ქალაქების ინიციატივა. FAO-ს მწვანე ქალაქების ინიციატივა ეხმარება ქალაქებს, განსაზღვრონ, შეიმუშაონ და განახორციელონ მათ საჭიროებებზე მორგებული სტრატეგიები, რომლებიც ხელს უწყობს მწვანე ურბანულ რეგენერაციას, ქალაქებში მცხოვრები მოსახლეობის ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის გაუმჯობესებას, კლიმატის მკვეთრი ცვალებადობით გამოწვეული ზემოქმედების შერბილებასა და მათთან ადაპტაციას, ნახშირბადის გაფრქვევის შემცირებას, ქალაქსა და სოფელს შორის კავშირების გაძლიერებას და მდგრადი ურბანული განვითარების ხელშეწყობას. ურბანული მებაღეობა და ურბანული რეკრეაცია საკმაოდ პრიორიტეტული გახდა ბოლო წლების განმავლობაში მსოფლიო მასშტაბით. ამ ტენდენციას საქართველოსაც აუბა მხარი. არსებობს რიგი ვალდებულებების შეთანხმებები, რომლის ფარგლებშიც ეს ყველაფერი ჩვენთვის წარმოადგენს როგორც აუცილებლად შესასრულებელ ფაქტორებს. ამიტომ უკვე დაწყებულია გარკვეული ნაბიჯების გადადგმა, თუმცა დიდი ქალაქები ურბანულად უკვე არის ფორმირებული და საკმაოდ რთულია ნაშენ გარემოში მწვანე სივრცეების შემოტანა, საჭიროებს გარკვეული მეთოდებით და გარკვეული მიდგომებით ამ ყველაფრის ინტეგრირებას ურბანულ სივრცეებში. ამ ეტაპზე მხოლოდ ერთადერთი ეს არის თბილისის მასშტაბით, რაც არის, რომ K3 კოეფიციენტის ათვისების ფართობს ექცევა მნიშვნელობა და არსებობს სპეციალური მცენარეების სია, რომლის მიხედვითაც ხდება მწვანე სივრცეების მოწყობა, თუმცა ეს არის ყველაზე ალბათ საწყისი ეტაპი, ესე რომ ვთქვათ, ნაკლებად არის გათვალისწინებული ბიომრავალფეროვნების ჰაბების მოწყობა, ურბანული მებაღეობის მიდგომები, აქ ძირითადი აქცენტი გაკეთებულია უფრო ეკოლოგიურ ნაწილზე და იმ მწვანე სივრცეების შემოტანაზე ქალაქების ინტენსიურ განაშენიანებაში, რაც არის ცილებელი და სავალდებულო. რთულია ესე პირდაპირ გამოყო რომელიმე ვალდებულება, რომელიც ითვალისწინებს პირდაპირი წესით ურბანული სივრცეების ათვისებას, მოწყობას და რაღაცა ვალდებულებების ჩარჩოში ჩასმას ამ ყველაფრის. თუმცა, ირიბი გზებით, მაგალითად, მდგრადი განვითარების მიზნები შეიძლება მოიაზრებოდეს როგორც ურბანული სივრცეების გამწვანების ესეთ მნიშვნელოვან წინაპირობად, ესე რომ ვთქვათ, ევროპის ლანდშაფტების კონვენცია, რომელსაც 2010 წლიდან არის მიერთებული საქართველოს ქალაქები. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, ჯერ არ ვართ ხელმომწერი ქვეყანა, თუმცა აქტიური ჩართულობა ჩვენი მხრიდან არსებობს ICLEI-ის ესეთი საერთაშორისო თვითმმართველობების ორგანიზაცია, გლობალური ორგანიზაცია მდგრადი განვითარების მიმართულებით, რომელიც თვითმმართველობებს რეკომენდაციებს უწევს და გარკვეულ ჩარჩოვალდებულებებს განუსაზღვრავს ურბანულ სივრცეებში მდგრადი რეკრეაციული გადაწყვეტების შემოტანის მიმართულებით. ერთ-ერთი ძირითადი, რომელიც მაგალითად მერთა შეთანხმების ფარგლებში პასუხისმგებელი არის ამ ვალდებულებების გატარებაზე. რა თქმა უნდა, თბილისის მასშტაბით ეს ყველაზე რეპლიკირებადია, იმიტომ რომ შესაძლებლობები მეტია, რესურსები, ადამიანური რესურსების ნაწილში მეტი რესურსია. შესაბამისად, თბილისი ალბათ უნდა იყოს ის პირველი ინიციატორი ამ მიმართულებით, რომელიც ხელს შეუწყობს ურბანული სივრცეების მწვანე მიმართულებით და მდგრადი მიმართულებით განვითარებას, თბური კუნძულების ოპტიმიზაციას განაშენიანებულ გარემოში და გარკვეული ღონისძიებების გატარებას, რომელიც ემსახურება საერთო ჯამში, საერთო
რომ ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას და მდგრადი განვითარების მიზნების შესრულებას. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის მწვანე ქალაქის ინიციატივის ფარგლებში ურბანული მეურნეობის განვითარების მიმართულებით ხელი ეწყობა ურბანული ტყეების, ურბანული ფერმების შექმნას და გაწყვეტას და მათ ხარდაჭერას. FAO-ს მწვანე ქალაქების ინიციატივის მიზნები მიიღწევა ურბანული ტყის, სოფლის მეურნეობისა და ბიოეკონომიკის ურბანულ ცხოვრებაში ინტეგრირებით. ასეთი მრავალფუნქციური მწვანე ინფრასტრუქტურის მიდგომა მდგრადი ურბანული განვითარების ბერკეტად არის წარმოდგენილი და ჩართულ ქალაქებს შეუძლიათ გააუმჯობესონ ურბანული მოსახლეობის გარემოს დაცვითი, სოციალური და ეკონომიკური კეთილდღეობა. FAO-ს პროგნოზით 2030 წლისთვის მსოფლიოში 1000 ქალაქის საერთო მდგრადობას, მათ შორის მცირე, საშუალო და მსხვილი ქალაქები უზრუნველყოფენ მათი მაცხოვრებლებისთვის გარემოს დაცვითი, სოციალურ-ეკონომიკური და ჯანმრთელობისთვის პირობების გაუმჯობესებით სარგებლის მიღებას. განსაკუთრებით მნიშვნელოვან ინიციატივას წარმოადგენს მერთა შეთანხმება, რომლის ხელმომწერებიც არიან საქართველოს სხვადასხვა ქალაქები და აღნიშნული შეთანხმების ფარგლებში პასუხისმგებლობა ენიჭებათ მუნიციპალურ მერიებს, რომლებიც ვალდებულები არიან სამოქმედო გეგმის ფარგლებში იდენტიფიცირებული ღონისძიებები, გრძელვადიანი და მოკლევადიანი ღონისძიებების ადაპტაცია მოახდინონ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში და სწორედ აი ამ მიმართულებით ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის დასახელებული მწვანე სივრცეები, თბური კუნძულების ოპტიმიზაცია და საერთო ურბანული გარემოს გაუმჯობესება. მდგრადი განვითარების მიმართულებით საზოგადოების მზაობაზე საუბარი ალბათ რელევანტურია იმ კუთხით, რომ მდგრადი განვითარება ეს არის საერთო კეთილდღეობის გაუმჯობესება. საერთაშორისო მასშტაბით ძალიან მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივი ბაღების კონცეფცია, რომელიც ერთ-ერთი ინიციატორი და პიონერი იყო შვედეთი ეკო ქალაქი აუგუსტენბურგში, ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის შუა წლებში მათ ინიცირება განახორციელეს მწვანე სახურავის ბაღების, უკვე საუკუნის მიწურულს მათ ეს რეალიზება მოახდინეს ამ ყველაფრის და გარდა იმისა, რომ შეიქმნა დამატებითი სარეკრეაციო სივრცეები, მჭიდროდ განაშენიანებულ ურბანულ გარემოში გაჩნდა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში გააძლიერა საზოგადოებრივი ბაღების და საზოგადოებრივი მებაღეობის კონცეფციამ, სადაც მათ მიეცათ საშუალება, რომ შუა ქალაქში სახურავზე მოეწყოთ მათი პატარა ეგრეთ წოდებული ბოსტნები და გაეზარდათ ის მცირე რაოდენობის საკვები, რომელიც მათი ყოველდღიურ საჭიროებებს ნაწილობრივ დააკომპენსირებდა. გარდა იმისა, რომ აქ იყო რაღაცა გარკვეული საჭიროებების კომპონენტი, ესეთი სივრცეები წარმოადგენს ძალიან საინტერესო მიდგომას საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებისთვის, სოციალური ურთიერთობების გაძლიერებისთვის, საერთო ინტერესების მქონე ადამიანების თავშეყრის ჰაბს წარმოადგენს, ესე რომ ვთქვათ და შესაბამისად მათ ყოველდღიურ საზოგადოებრივ სოციალურ ურთიერთობებზე ძალიან პოზიტიურად აისახება. ურბანულ გარემოში ერთ-ერთ მნიშვნელოვან კონცეფციას, როგორც ვთქვით, წარმოადგენს საზოგადოებრივი ბაღები, თუმცა არსებობს საზოგადოებრივი ფერმების კონცეფციური მიდგომებით, რომელიც ითვალისწინებს ძირითადად საზოგადოებრივი ბაღები მართული არის ინდივიდუალური პირების მიერ. განსხვავებით საზოგადოებრივი ფერმებისა, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის მართული არაკომერციული ორგანიზაციების მიერ და რომელიც ემსახურება თემის გაძლიერებას, სოციალური ჯგუფების ჩართულობას აღნიშნულ პროცესებში და საერთო ჯამში ეს არ არის თქვათ მოცულობითი, თქვათ ფერმერული წარმოება, რომელმაც შეიძლება მნიშვნელოვანი წილი შეიტანოს რომ მიმართულებით, თუმცა ეს არის ლოკალური ხასიათის ინიციატივა, რომელიც უშუალოდ აღნიშნული თემის კეთილდღეობისკენ არის მიმართული. სოციალური საწარმოს პრინციპებზე დაფუძნებული ინიციატივა შეგვიძლია დავარქვათ. სოციალური კომპონენტის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივას წარმოადგენს ინსტიტუციური ფერმები, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა დანიშნულების ობიექტებზე მიბმულ მწვანე აგრარულ სივრცეებს. ეს შეიძლება იყოს მაგალითად საუნივერსიტეტო ქალაქზე მიბმული სასკოლო, საბაღო განაშენიანებაზე მიბმული. გარდა ამისა, ძალიან საინტერესო ტენდენცია არის ინსტიტუციური ფერმების მიმართულებით
მიმართულებით ერთ-ერთ საინტერესო ტენდენციას წარმოადგენს ციხეები და მის ტერიტორიებზე განთავსებული ფერმერული მეურნეობები, რომელიც ითვალისწინებს მსჯავრდებულების ჩართულობას აღნიშნულ პროცესებში, აგრარულ პროცესებში და გარდა იმისა, რომ ეს ხელს უწყობს მათი სოციალური ურთიერთობების გაძლიერებას, მნიშვნელოვან წილად შემოდის უკვე გარემოსთან მათი ურთიერთკავშირი და ის ჯანსაღი ცხოვრების წესის გაძლიერება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნულ სისტემებში. ერთ-ერთი ყველაზე სტანდარტული მიდგომა, რომელიც შეგვიძლია დავასახელოთ, ეს არის კომერციული ფერმები, რომელიც ჩვენთვისაც აქამდე აპრობირებული მეთოდია სასოფლო-სამეურნეო მიწისნაკვეთებზე, თუმცა საინტერესოა კომერციული ფერმების შემოტანა ურბანულ სივრცეებში. ძირითადად ეს წარმოადგენს კერძო საკუთრების სტრუქტურას, რომელიც ითვალისწინებს კონკრეტული ნიშური პროდუქციის წარმოებას და მის მასიურ წარმოებას გარკვეული კომერციული დანიშნულებების და კომერციული ამოცანების გადაწყვეტის მიზნით. ურბანული სოფლის მეურნეობას რამოდენიმე პრაქტიკული სარგებელი გააჩნია. პროდუქციის დიდ მანძილზე გადაზიდვას დიდი დრო და ენერგია სჭირდება. ურბანულ სოფლის მეურნეობას შეუძლია ხელი შეუწყოს მალფუჭებად პროდუქტებზე ხელმისაწვდომობისა და ენერგოეფექტურობის ზრდას და იმპორტზე დამოკიდებულების შემცირებას. ვერტიკალური მეურნეობის მსგავსი პრაქტიკა ფართობის ერთეულზე უფრო მეტი პროდუქციის წარმოების საშუალებას იძლევა. ურბანული სოფლის მეურნეობის ოპერაციებმა შესაძლოა შეძლონ გამოუყენებელი მიტოვებული სივრცეების სასარგებლოდ გამოყენება, რაც სარგებელია როგორც მაცხოვრებლებისთვის, ასევე ქალაქის იერსახისთვის. მუნიციპალური ან არაკომერციული ორგანიზაციების მიერ მართული საზოგადოებრივი ბაღები დაეხმარება მაცხოვრებლებს უფრო მჭიდრო კავშირების დამყარებაში მათ საცხოვრებელ ადგილთან და შეამცირებს ცარიელი ნაკვეთებით გამოწვეულ ურბანულ დაბინძურებას.